წევრ ხალხი ჩემი გაფიცვაზე, რადგან გამოგებლებული არ არის ჩვენი მოთხოვნები. ჩვენი უფროსი ჩვენს გარეშე, შეთანხმების გარეშე დადის ხანთრილის და აფცელებს სრულ ინფორმაციას. გვაქვს სულთა ეკონომიური მოთხოვნები. იმ შესაძლებლობიდან გამომდინარე, რაც პორტს გააჩნია რეალურად. და ზოგიერთები გვაწერენ კიდეც, რომ აი მართულნი არიან, აი პოლიტიკური ძალების მხრიდან გეუბნებით, არავის მხრიდან ჩვენ მართულები არ ვარ, ჩვენ ვაყალიბებთ პროფსაიუზს, პრეცედენტს ვქმნით, რომ ჩვენი უფლებები დავიცვათ. საერთოდ 90% ვიტყოდ, რომ თანაბარია, ესე იგი ყველა ვითხოვთ ხელფასების გაზრდას. ვითხოვთ საჭმელს, კვებას, რა თქმა უნდა, განაპირები იყო, ისე არ ვითხოვთ, დაგვირდე მე მოგვატყურეს, პროკავშირები ვართ, ახალი ჩამოყალიბებული ვართ, აი იურიდიული დოკუმენტაცია დღეს გავარდა საჯარო რეესში. ესე იგი ჩამოყალიბებული ვართ, როგორც დამოუკედებელი. არავისგან მართულნი ვარ ვიყოთ. რომ ჩვენი ხელფასი გაუთავებდეს მეშვიდე საკონტროლო ტერმინალს, ეს არის ჩვენი ძირითადი მოთხოვნილება. ვინაიდან ეს არ დაგმოყოფილენ, ჩვენ ვაგდებთ აქციას. და რამდენიმეშთი კი ნამისადგომზე ხო? ნამისადგომს აქვს 960-ი სუფთა ხელზე ასაგები. ახლიდან გამომდინარე, გვინდათ რომ გაუთანაბრძოთ ჩვენი ხელფასები მათ ხელფასებს და ამის შემდეგ შეიძლება გაგრძელდეს მუშაობა. მანამდე არ იქნება მუშაობა პირადად ჯოზეფისთვის, რომ დაასახელოს ვინ იმართება ვისგან. თუ ის პროკურატურას მიმართავს, მაშინ ამ ეტაპზე ჩვენ გავაკეთებთ გაცხადებას, რომ პორტის სრულად მასშტაბურად ჩაიდეს აუდიტი და აუდიტმა ამოძირკოს ის დარგმები და ის კორუფციული მაქინაციები, რაც ხდებოდა წლების მანძილზე. ამას მიგზე სახ ამრიდული სახე ხო? საბუთი სახე. საბუთი. არა, ჩატარდეს სტომა იქნება თუ რაცხა კრების სახე. სადაც თქვენ მოაწერთ ხელ და ისინი მოაწერენ ხელ. აი ეს ჯობია, იმიტომ რომ ეს უკვე დოკუმენტია. აფიციალური შეიძლება ოფიციალური სახე მიეცება. სორია, ისე რამდენი მოდ დამჯავურდი. აკინა არ დეიშალოს, რა ყოველთვის თავი ხარჯებს. ბიჭებო, ხახმა არ დეიშალოს, გადაურეკეთ. ალა ყოველს დაურეკეთ, მოვიდეს ყველა. გადაწყდება? ყოველს დაურეკეთ, მისის გაგვარ კოორდინატები და ყველა მოიყვანეთ აქა.